გამარჯობა. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტის საქართველოს 1921 წლის კონსტიტუციის მიღების შესახებ. წელს 100 წელი სრულდება, რაც საქართველომ პირველად კონსტიტუცია მიიღო. კონსტიტუცია, რომელმაც სამწუხაროდ რუსული ანექსიის და ოკუპაციის გამო ვერ შეძლო ემოქმედა და მასში ასახული იდეალები, მასში ასახული მიზნები, რომლისკენაც მეოცე საუკუნის დასაწყისში ქართული საზოგადოება მილიტოდა, აუხდენელ ოცნებად დარჩა ჩვენს წინაპრებს. კონსტიტუცია, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, მრავალმხრივ არის შესაფასებელი. მას აქვს როგორც ისტორიული ღირებულება, ასევე მას აქვს სამართლებრივი მნიშვნელობა დღევანდელი ჩვენი სახელმწიფოსთვის. ჩვენი მოქმედი კონსტიტუცია, რომელიც 1995 წლის 24 აგვისტოს იქნა მიღებული, აცხადებს, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქენი საკუთარ მისწრაფებებს, რაც დაკავშირებულია დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწყობილების ჩამოყალიბებასთან, ეკონომიკური თავისუფლების დამკვიდრებასთან, სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნასთან, ადამიანის ძირითადი უფლებებისა და თავისუფლებების დაცვასთან, სხვა ხალხებთან მშვიდობიან ურთიერთობასთან, სწორედ 1921 წლის კონსტიტუციის ისტორიულ-სამართლებრივ მემკვიდრეობაზე დაყრდნობით ვაცხადებთ. ანუ ამ დოკუმენტს გააჩნია ჩვენთვის როგორც ისტორიული, ასევე სამართლებრივი მნიშვნელობა და დღეს სწორედ ამ მნიშვნელობაზე, მისი შექმნის ისტორიაზე, მის დებულებებზე და მისი შეჩერების, ესე ვთქვათ, მიზეზებზე მოგვიწევს საუბარი. როდესაც 1921 წლის კონსტიტუციაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვერ ავცდებით საუბარს რა იყო წინ. ანუ როგორ მივიდა ჩვენი საზოგადოება 1921 წელს ამ კონსტიტუციის მიღებამდე, რა ფაქტორები ახდენდნენ გავლენას მასზე და როგორ მივიღეთ ტექსტი, რომელიც მაშინდელ მსოფლიოში ერთ-ერთ სამაგალითო და მნიშვნელოვან ტექსტად მიიჩნეოდა. 1921 წლის კონსტიტუცია პირველი თაობის კონსტიტუციებს განეკუთვნება. ჩვენ როცა კონსტიტუციებზე ვსაუბრობთ, უნდა გვახსოვდეს, რომ პირველი კონსტიტუცია, რომელიც დღემდე მოქმედ კონსტიტუციად მიიჩნევა, არის ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია, რომელიც მე-18 საუკუნის 80-იანი წლების მიწურულს იქნა მიღებული და მიქედან მოყოლებული, ესე ვთქვათ, კონსტიტუციების მიღება და რესპუბლიკური მართველობის შექმნა და ჩამოყალიბება ერთგვარ წარმატებულ ექსპერიმენტად იქცა, რომლის განხორციელებასაც ბევრი სხვა სახელმწიფო ცდილობდა მსგავსად ამერიკის შეერთებული შტატებისა. ეს კონსტიტუცია თავის დროზე მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ მან შეცვალა წარმოდგენა სახელმწიფოს მართველობის შესახებ, თუ კი მანამდე ფაქტობრივად ყველა სახელმწიფო მართველობას მონარქიული მოდელით ახორციელებდა, შესაძლებელი გახდა მართველობის სრულად ახალი მოდელის, რესპუბლიკური მართველობის, შეგვიძლია ვთქვათ, კარგად დავიწყებული ძველი მოდელის, რესპუბლიკური მართველობის ხელახლა დაბადება, განხორციელება და ჩვენი კონსტიტუციაც, 1921 წლის კონსტიტუციაც სწორედ რესპუბლიკური მართველობის დაფუძნების პირველი რეალური მცდელობის, ესე ვთქვათ, შედეგია, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ ვთქვათ, ყოფილა საუბარი საქართველოსში, როცა ვსაუბრობთ კონსტიტუციის აზროვნების ისტორიაზე, ყოფილა საუბარი იმაზე, რომ რაღაც ნაბიჯები გადადგმულიყო საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების შემთხვევაში მართველობის რესპუბლიკურ მოდელზე გადასვლასთან დაკავშირებით, საუბარი მაქვს 1932 წლის შეთქმულებაზე, თუმცა რეალურად ეს მოხერხდა მხოლოდ 1918 წელს, 26 მაისს, როდესაც საქართველომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. რას უკავშირდება თავად დამოუკიდებლობის გამოცხადება და რა შინაარსის არის დამოუკიდებლობის აქტი, ეს გავლენას ახდენს კონსტიტუციის შინაარსსა და ბუნებაზე, რადგანაც თავად დამოუკიდებლობის აქტი არის კონსტიტუციური მნიშვნელობის აქტი. მიუხედავად იმისა, რომ 1918 წლის დამოუკიდებლობის გამოცხადების აქტი არ ყოფილა მიჩნეული კონსტიტუციის ტექსტის ნაწილად, ის არ დარჩა, ესე ვთქვათ, იმ ფარგლებში, როგორაც ის თავის დროზე გამოცეს, არამედ 1919 წელს დამფუძნებელმა კრებამ კიდევ ერთხელ კენჭი უყარა მას და დაამტკიცა, როგორც მნიშვნელოვანი კონსტიტუციური ხასიათის დოკუმენტი საქართველოსთვის. საქართველოს მიერ 1918 წელს დამოუკიდებლობის მოპოვება დაკავშირებული იყო ერთი მხრივ რუსეთში მიმდინარე პროცესებთან, რაც გულისხმობდა მეფის რუსეთის ძალაუფლების დამხობას, დროებითი ბურჟუაზიული მთავრობის შექმნას, შემდგომ მათ მიერ ძალაუფლების დაკარგვას და ბოლშევიკების გამარჯვებას რუსეთში, რითაც გარკვეულწილად მიეცათ საშუალება ამიერკავკასიის რესპუბლიკებს მიეღოთ გადაწყვეტილება
საერთო, ეს ვთქვათ, ინტერესების მქონე ერთიანი სახელმწიფოს შექმნის შესახებ. ასეთი ყრილობა მოწვეული იქნა ჯერ კიდე 1918 წლის დასაწყისში და ამ ყრილობის ფარგლებში გამოცხადა ამიერკავკასიის ფედერაციული რესპუბლიკის შექმნა, თუმცა ამ რესპუბლიკამ მხოლოდ ერთი თვე შეძლო რეალურად არსებობა და ამაზე გავლენა მოახდინა არამარტო შიდა, არამედ განსაკუთრებით გარე ფაქტორებმა. ხოლო 1918 წლის 26 მაისს უკვე ჩვენ მივიღეთ სამი სხვადასხვა რესპუბლიკა კავკასიაში, ეს არის აზერბაიჯანის, სომხეთისა და საქართველოს რესპუბლიკები. საქართველოს ხელისუფლებამ დამოუკიდებლობის გამოცხადებისას რამდენიმე საინტერესო პრინციპი დეკლარირება მოახდინა. პირველი, რაც შეგვიძლია ვთქვათ, ის არის, რომ მართლობის ფორმად გამოცხადა დემოკრატიული რესპუბლიკა. ამავდროულად ითქვა, რომ სახელმწიფოს მიზანი არის კონდეს მშვიდობიანი ურთიერთობა მეზობელ ხალხებთან და ამისკენ მიილტვის სახელმწიფო. მათ ამავე, ესე ვთქვათ, დოკუმენტით ითქვა, რომ ეს სახელმწიფო არ იქნება მხოლოდ რომელიმე ჯგუფის მიერ დაფუძნებული სახელმწიფო, არამედ ის ეკუთვნის თითოეულ მოქალაქეს, განურჩევლად ვთქვათ, ეთნოსისა, ეროვნებისა თუ სქესისა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც უკვე 1919 წელს ჩატარებული პირველი დემოკრატიული არჩევნები, რომლის საფუძველზეც საქართველოში პირველი დღევანდელი გაგებით პარლამენტის, მაშინდელი სიტყვები რომ გამოვიყენოთ, დამფუძნებელი კრების არჩევა ხდება, სწორედ ამავე პრინციპებს ეფუძნება. საუბრობ იმას, რომ საარჩევნო პრინციპები, რომლითაც ეს არჩევნები ჩატარდა, სწორედ მოიცავდა ფაქტობრივად ყველა იმ პრინციპს, რომელიც დღეს საარჩევნო სამართლით ცნობილია. ეს არის საყოველთაობა, ეს არის ფარულობა, ვთქვათ, ეს არის პრინციპები, რომელიც, ეს ვთქვათ, მაშინ ბევრი ქვეყნისთვის უცხო იყო. ხო, აი, როცა საუბრობთ საყოველთაობაზე, მაგალითად, სქესის მიუხედავად, ყველა ადამიანი იმ პერიოდის მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არჩევნებში მონაწილეობას ვერ იღებს, ჩვენთან კი ეს პრინციპი იმთავითვე ამოქმედდა. ამიტომაც 1919 წელს, როდესაც დაფუძნებელთა კრება შეიკრიბა, მის შემადგენლობაში არამარტო პასიური, არამედ აქტიური საარჩევნო ხმისუფლებით იყვნენ ქალები წარმოდგენილი, ანუ აქტიური საარჩევნო ხმისუფლებით გულისხმობს, რომ ისინი იყვნენ ამომრჩევლები, ხოლო პასიურის მხრივ, რომ ამ კრებაში იყო არჩეული ასევე ქალი დელეგატებიც, ანუ პარლამენტის წევრები, როგორც ჩვენ მათ დღეს უწოდებთ. ეს პრინციპი, რომელიც 1919 წლის არჩევნებისთვის იქნა შემოღებული 1918 წლის, ეს ვთქვათ, დოკუმენტით, შემდგომ აისახა თავად კონსტიტუციაში. ჩვენ კონსტიტუცია იყო ერთ-ერთი მოწინავე კონსტიტუცია ევროპის ქვეყნებში, რომელმაც ქალისა და მამაკაცის თანასწორობა გამოაცხადა და ეს მაშინ, როდესაც ჯერ კიდე ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ევროპის დღევანდელი გადასახედიდან წარმატებულ დემოკრატიებში, ქალებს საარჩევნო უფლება გაცილებით დაგვიანებით მიეცათ. როცა ჩვენ საუბრობთ 1921 წლის კონსტიტუციაზე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ გარკვეული ფაქტორები, ეს იყო სოციალური ფაქტორები თუ პოლიტიკური ფაქტორები, საშინაო თუ საგარეო, გავლენას ახდენდა როგორც ქვეყნიში და პოლიტიკაზე, ხოლო ქვეყნიში და პოლიტიკა გავლენას ახდენდა თავად სამომავლოდ შესაქმნელი კონსტიტუციის ტექსტზე. რაც გულისხმობთ აქვთ? გულისხმობთ იმას, რომ პირველი მსოფლიო ომის მძიმე ეკონომიკურმა შედეგებმა გახსნა, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა სოციალისტური იდეების პოპულარიზაციისთვის როგორც ევროპაში, ასევე რუსეთშიც, და მათ შორის ამ ნაწილში ესეთივე იყო პოპულარული სოციალისტური იდეები საქართველოშიც, და ძირითადი პოლიტიკური პარტიები სწორედ ამ იდეების ირგვლივ იყვნენ, ესე ვთქვათ, შემოკრებილები. თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ 1921 წლისთვის ჯერ კიდე საქართველოში ფეხი არ ქონდათ მოკიდებული ბოლშევიკებს, რომლებიც ფაქტობრივად სულ დაცდენილი იყვნენ თუნდაც იმ სოციალისტურ იდეებს, რომელიც ევროპაში მაშინ ფეხს იკიდებდა და რომელსაც, ესე ვთქვათ, ხარს უჭერდნენ ქართველი სოციალ-დემოკრატები, ან ვთქვათ, რომელიმე სხვა პოლიტიკური ჯგუფი, როგორიც იყო ვთქვათ სოციალ-ფედერალისტები თუ ეს იქნებოდა სოციალ-რევოლუციონერები. თავად ბოლშევიკებმა სხვათაშორის 1919 წლის არჩევნების პირობებში 130 ადგილიდან საქართველოს დამფუძნებელ კრებაში, ანუ პარლამენტში, ერთი დეპუტატის გაყვანაც კი ვერ შეძლეს. იმდენად დაბალი იყო მათი მხარდაჭერა ქართულ საზოგადოებაში. დამოუკიდებლობის
გამოცხადება, ესე ვთქვათ, იყო შექმნილი გარემოებებიდან გამპირობებული, თუმცა ერთგვარი დაგვირგვინება იმ ეროვნული მოძრაობის, რომელსაც სული ხელახლა, ესე ვთქვათ, 1860-იან წლების დასაწყისში ილია ჭავჭავაძემ შთაბერა, რაც აბრუნებდა უკან, ესე ვთქვათ, საქართველოს ცნებას, იმიტომ რომ მანამდე თვითონ ეს სიტყვაც მივიწყებული იყო და აბრუნებდა, ესე ვთქვათ, შესაძლებლობას, რომ რაღაც ერთიანი ტიპის, ახალი ტიპის ერად ჩამოყალიბებულიყავით და ეს ბრძოლა, რომელიც მოდიოდა ამ წლების მანძილზე, ერთგვარად დაგვირგვინდა დამოუკიდებლობის გამოცხადებით. აქ საუბარია, რომ ბებერს გონია მაგალითად, როცა ჩვენ 1920-ის კონსტიტუციაზე ვსაუბრობთ, რომ რაღაცები, რაც ამ კონსტიტუციაში ჩაიწერება, პირდაპირ გადმოწერილი იყო რომელიმე სხვა ქვეყნების კონსტიტუციებიდან და მასზე თითქოს ბევრი მსჯელობა არ გამართულა. უფრო მეტიც, ძალიან დიდი ხანი არსებობდა შეხედულება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს კონსტიტუცია ბოლო დღეებში მიიღეს უცებ დაჩქარებულ წესით და ჩვენ არაფერი ვიცოდით, ან ძალიან ცოტა ვიცოდით, თუ რა პროცესები უძღოდა წინ კონსტიტუციის შემუშავებას. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ცდილობდა თავად კონსტიტუციის მიღების და შექმნის პროცესის მიჩქმალვას ისტორიაში, რათა რაღაც ის დიადი იდეები, რომელიც ამ კონსტიტუციაში იყო თავის დროზე გადმოცემული, არ ყოფილიყო შედარებული იმასთან, რაშიც ადამიანები ცხოვრობდნენ, ხო? ერთი მხრივ ადამიანებს თუ კი ხშირად გაახსენებდით, როგორი ტიპის ქვეყანაში უნდა ცხოვრება, როდესაც 21-ის კონსტიტუციას ქმნიდნენ და რა მიიღეს საბჭოთა ოკუპაციის შედეგად, ეს ალბათ ბევრ ადამიანს დააფიქრებდა. ამიტომ 21-ის კონსტიტუციამდე მისი მიღების და შექმნის ისტორიაზე საბჭოთა კავშირის დაშლამდე ფაქტობრივად მნიშვნელოვანი და საინტერესო ნაშრომები შიგნით საბჭოთა კავშირში არ შექმნილა. იყო რამდენიმე იურისტი, ან საქართველოდან იურისტი, რომელსაც გულისხმობ პრობლემას დატოვე საქართველოს ტერიტორია საბჭოთა ოკუპაციის დროს, ან უცხოელი ავტორი, რომელიც ამ ტიპის ნაშრომების შექმნას ცდილობდა, თუმცა მაინც ძირითადი სამუშაოები დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდგომ ჩატარდა და ბევრი ჩვენთვის საინტერესო ახალი ინფორმაცია გავიგეთ ბევრი გმირით და ადამიანით. მათ შორის საინტერესოა, რომ 1918 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდგომ მალევე იქნა მიღებული გადაწყვეტილება საკონსტიტუციო კომისიის შექმნის შესახებ, რომელსაც უნდა შეემუშავებინა საქართველოს კონსტიტუციის პროექტი, პირველი კონსტიტუციის პროექტი. ხოლო 1919 წელს უკვე არჩევნების შედეგად, რომლის ფარგლებშიც, ესე ვთქვათ, სრული უმრავლესობა დეპუტაციის მოიპოვეს სოციალ-დემოკრატებმა, 120 დეპუტატიდან მათ 109 მანდატის 120 ადგილიდან 109 მანდატი აიღეს. ასევე პარლამენტში მათთან ერთად შევიდა, ვთქვათ, ეროვნული დემოკრატიული პარტია, სოციალ-ფედერალისტები, ან სოციალ-რევოლუციონერები. ამ პარლამენტის ფარგლებში კვლავ იქნა მიღებული გადაწყვეტილება კომისიის, ახალი კომისიის შექმნის შესახებ, საკონსტიტუციო კომისიის შექმნის შესახებ, რომელიც 15 წევრის შემადგენლობით იქნა შექმნილი და უკვე ამ კომისიამ 1920 წლის ზაფხულისთვის, ივლისისთვის წარმოადგინა კონსტიტუციის პირველი პროექტი. საინტერესო არის ის, რომ თავად კონსტიტუციის პროექტის შექმნის პარალელურად საზოგადოებას მიეწოდებოდა ინფორმაცია თავად კონსტიტუციის რაობის შესახებ. ხო, ჩვენ ხშირად დღეს ლაპარაკობ და ვახსენებთ ხოლმე საყოველთაო სახალხო განხილვის აუცილებლობას, ამ პროცესში ადამიანების ჩართულობის მნიშვნელობას და ხშირად ძალიან ფორმალურად გვეჩვენება ის ყველაფერი, რაც ხდება. სამწუხარო რეალობა დღევანდელი ეს არის, რომ ერთვიანი განხილვის ვადა, საყოველთაო სახალხო განხილვის ვადა რეალურად პარტიულ ღონისძიებებს გავს, სადაც ერთ პარტიულად ხდება რაღაც ადამიანების შეკრება და მათ მიერ გამოთქმულ აზრს სინამდვილეში ნაკლები მნიშვნელობა ენიჭება. ამისგან განსხვავებით, მაშინდელი ხელისუფლება აქტიურად მუშაობდა უკვე იმ მომენტში არსებული სხვადასხვა კონსტიტუციების ქართულ ენაზე თარგმნის თვალსაზრისით და ეს კონსტიტუციები 1919-1920 წლებში გაზეთ ერთობაში გამოქვეყნდა. ანუ ქართველ მოსახლეობას, საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს ჰქონდა საშუალება წაეკითხათ ქართულ ენაზე, სახელმწიფო ენაზე, როგორი იყო კონსტიტუციები სხვადასხვა ქვეყანაში. და მეტუმეტეს ეს სხვადასხვა ქვეყნები, სხვადასხვა სახელმწიფოები განსხვავებული კულტურის, განსხვავებული ისტორიული წარსულის და განსხვავებული გამოცდილების მატარებელი სახელმწიფოები იყო და მათგან სწორედ საუკეთესოების არჩევის შესაძლებლობაც გააჩნდა ჩვენ სახელმწიფოს. მართლაც ჩვენი კონსტიტუციის პროექტი, რომელიც 1920 წელს იქნა წარმოდგენილი, ერთგვარი
კომპილაციაც იყო სხვადასხვა კონსტიტუციებში მოცემული საუკეთესო პრაქტიკის, თუმცა მას გააჩნდა გარკვეული ნაკლოვანებებიც და ალბათ ეს ნაკლოვანებები განსაკუთრებით თავს გამოაჩენდა მისი რეალურად ამოქმედების პირობებში, თუმცა რამდენადაც კონსტიტუციას ეს არ დაცალდა, შესაბამისად ჩვენ მათზე როგორი ნაკლოვანად იმუშავა თუ არა რომელიმე დებულებამ პრაქტიკაში დღეს გაგვიჭირდება საუბარი. როდესაც 1920 წელს ივლისში კონსტიტუციის პროექტი უკვე წარადგინა კომისიამ, 1920 წლის შემოდგომამდე, ნოემბრამდე ფაქტობრივად მისი განხილვა საკანონმდებლო ორგანოში არ დაწყებულა და ამას ჰქონდა საკუთარი მიზეზები. ეს ის პერიოდი იყო რეალურად, რომელზეც შესაძლებელია ეს ამ პერიოდში შემდგარი იყო ეგრეთ წოდებული საყოველთაო სახალხო განხილვა, ანუ საზოგადოება საკუთარი მოსაზრებები წარმოდგენილ პროექტთან დაკავშირებით გამოეთქვა, ხოლო 1920 წლის ნოემბრიდან აქტიურად დაიწყო საქართველოს საკანონმდებლო ორგანომ კონსტიტუციის პროექტის განხილვა. აქ საინტერესოა, რომ უკვე ჩვენი მეზობელი ქვეყნები, აზერბაიჯანი აპრილში, ხოლო 1920 წლის შემოდგომაზე უკვე სომხეთი ოკუპირებული ყავს ბოლშევიკებს და საინტერესოა, რომ თავად ამ კონსტიტუციის პროექტის განხილვის დროს ქართველი სოციალისტები, დემოკრატებიც, ასე ვთქვათ, კარგად ხედავენ, როგორ არის აცდენილი იმ იდეალებს, რასაც სოციალისტური იდეები ქვია, თავად ბოლშევიკური მთავრობის მიერ დამყარებულ წესრიგი. ჩვენ შეგვიძლია მათ შორის გავახსენოთ ერთ-ერთ პარტიულ კლუბაზე ნუე ჟორდანიას მიერ წარმოთქმული, ესე ვთქვათ, სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ არ შეიძლება იმ მდგომარეობიდან, რომელშიც რუსეთი ან თუნდაც საქართველო იმყოფება, პირდაპირ სოციალისტურ მართლობაზე გადასვლა. ამას ჭირდება მნიშვნელოვანი გზის გავლა, მშვიდობიანი გზის ტრანსფორმაცია საზოგადოების, ხოლო შედეგად რა მიიღო რუსეთმა ამის დაჩქარებული წესით გაკეთებით ბოლშევიკებმა, ცხადია, ეს იყო არასოციალიზმი, არამედ ვანდალიზმი, როგორც ნუე ჟორდანია აღნიშნავდა. მე როგორც თავში აღვნიშნე, თავად ეს სოციალისტური იდეებისადმი წმენა და სოციალისტური იდეების პოპულარობა გარკვეულწილად განპირობებული იყო სიღარიბით და სოციალური სიდუხჭირით, რომელიც მაშინ პირველი მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში ევროპაში იყო ფეხმოკიდებული, თუმცა ქართველი სოციალისტები მაინც ცდილობდნენ სოციალისტური იდეები მიეღოთ არა იმ ცუდი მაგალითებიდან, რასაც ბოლშევიკები რუსეთში აკეთებდნენ, არამედ სწორედ დემოკრატიის გზით მიეღწიათ, ესე ვთქვათ, სოციალისტური იდეების განხორციელებას და აქ ისინი აქ იყენებდნენ სწორედ ევროპულ ცოდნასა და გამოცდილებას დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის პროცესში. ჩვენ არ ვიცით, რისი დასრულდებოდა მათი ეს ექსპერიმენტი, შეძლებდა თუ არა საქართველოს გამხდარიყო, თქვათ, წარმატებული სოციალისტური და იმავდროულად დემოკრატიული სახელმწიფო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათ 1921 წლამდე, მანამ სანამ ისინი ხელისუფლებაში იმყოფებოდნენ, რეალურად არ მიუღიათ იმ ტიპის გადაწყვეტილებები ან არ განხორციელებიათ იმ ტიპის ქმედებები, რომელიც დემოკრატიულობას შეაფერხებდა, დემოკრატიულ განვითარებას შეაფერხებდა ჩვენს ქვეყანაში. საინტერესო საკითხი არის ის, რომ 1920 წლის ნოემბრიდან 1921 წლის იანვრის ჩათვლით საქართველოს საკანონმდებლო ორგანომ, დამფუძნებელმა კრებამ შეძლო კონსტიტუციის ყველა თავის განხილვა, რომელიც საკმაოდ მოცულობით სამუშაოს გულისხმობდა და უკვე თებერვლის თვისთვის კომისია გადასული იყო, უკაცრავად პარლამენტი გადასული იყო კონსტიტუციის მუხლობრივ განხილვაზე. ამიტომ იდეა, რომელსაც ეს თქვა ხშირად მოგვაწუდნენ ხოლმე წარსულში, რომ კონსტიტუცია განხილვის გარეშე მიიღო პარლამენტმა, უბრალოდ მცდარია. საუბარია, რომ ეგრეთ წოდებული დეტალური განხილვა, მუხლობრივი განხილვა, თავად პარლამენტის მიერ მოხდა ნაჩქარევად სწრაფ ტემპში და არა ის, რომ მთელი კონსტიტუცია თითქოს განხილვის გარეშე დაამტკიცა პარლამენტმა. თავად კონსტიტუცია, ეს თქვა, კონსტიტუციის მიღება არის გზავნილი ჩვენი წინაპრების მიერ გაკეთებული ჩვენთვის და ეს არის, ეს თქვა, გზამკვლევიც დღეს საით შეიძლება მიდიოდეს საქართველო. საით გულისხმობ რას? რომ გულისხმობ იმას, რომ როგორი იყო მათი იდეალები, ისინი იყვნენ თამამები, მათ არც კი უფიქრიათ კონსტიტუციის შემუშავების დროს, რომ მაგალითად დაბრუნებოდნენ წარსულს და ემჯელათ მონარქიის აღდგენაზე. აი, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიაც კი, რომელიც წარმოდგენილი იყო
იყო მაშინ ამ პროცესში მონაწილე პარტია იყო. თქვა ისიც კი არაყენებდა თეორიულ დონეზეც კი რომ საქართველოს შესაძლებელია მონარქია აღდგენილიყო, თუნდაც შეზღუდული მონარქიის სახით, როგორც მართლობის ფორმა. არამედ დემოკრატიული რესპუბლიკა უნდა ყოფილიყო მართლობის ერთადერთი ფორმა და კონსტიტუციაში საინტერესოა რომ ეს თავის დროზე ჩაიწერა როგორც უცვლელი პრინციპი. შეიძლება ჩვენ დღეს გვიყურებდნენ ადამიანები, რომლებიც არ არიან იურისტები და მათთვის გასაგებენაზე რო თქვა კონსტიტუცია გამორიცხავდა თავად კონსტიტუციური ცვლილებების ფარგლებშიც კი შეცვლილიყო ქვეყნის მართვა-გამგეობის ფორმა. ანუ საქართველოს აღარ ყოფილიყო დემოკრატიული რესპუბლიკა. ესეთი უცვლელი პრინციპი კონსტიტუციაში, ასე ვთქვათ, რაც მაგათად ხელმანდელ კონსტიტუციას არ აქვს ჩვენსას, ცოტა მოგვიანებით გაჩნდა სხვა ქვეყნებში და სწორედ ასეთი პრინციპის, ასე ვთქვათ, გამოყენება შესაძლებელია ყოფილიყო ეფექტური, ვთქვათ, გერმანიაში თავის დროზე, როცა ვაიმარის კონსტიტუციაში, ასე ვთქვათ, მთლიანად გვერდზე გადაიდო და სახელმწიფო ვიცით რა გზითაც წავიდა, ხო, სადაც ფაშიზმი ნაცისტურმა, ესე ვთქვათ, მოდელმა მართლობის მოიკიდა ფეხი. და ესეთ და თქო თუმცა მოგვიანებით გაჩნდა მე გერმანიის კონსტიტუციაში და გერმანიის კონსტიტუციაში დღემდე ეს უცვლელ პრინციპს წარმოადგენს, რომ არ შეიძლება, ასე ვთქვათ, გარკვეული მუხლების და გარკვეული პრინციპების ცვლილება არც ერთი ხელისუფლების პირობებში. თავად კონსტიტუცია ხისტი კონსტიტუციის ფორმის კონსტიტუცია იყო, ესე ვთქვათ, ანუ მასში ცვლილებების და დამატებების შეტანა არ იყო იოლად შესაძლებელი. კერძოდ, მაგალითად, ცვლილების ინიციირების უფლება გააჩნდა თავად დამფუძნებელ კრებას, ანუ 50,000 ამომრჩევალს და დამფუძნებელთა კრების, ესე ვთქვათ, ნახევარ ჭირდებოდა ამ ცვლილებებს და ამავდროულად ინიციირების შემდგომ 6 თვის მერე უნდა დაწყებულიყო თავად ცვლილებების პროექტის განხილვა, ხოლო ცვლილებების მიღება ჯერ ჭირდებოდა დამფუძნებელთა კრების 2/3-ის თანხმობა, მხარდაჭერა, ხოლო მოგვიანებით რეფერენდუმით დამტკიცება. ანუ ძალიან გართულებული იყო კონსტიტუციაში რაიმე ცვლილების შეტანა. ამიტომაც მათ სწორედ ხისტ კონსტიტუციას, ასეთ კონსტიტუციებს ხისტ კონსტიტუციას ეძახიან. ანუ ის უფრო მყარი იქნებოდა, ესე ვთქვათ, პროცესში და გარკვეულ ხისტ კონსტიტუციები გარკვეულ სტაბილურობასაც ქმნიან, პოლიტიკურ სტაბილურობასაც ქმნიან სახელმწიფოებში. ამავე კონსტიტუციის თანახმად, ვთქვათ, რატომაც ეს კონსტიტუცია მნიშვნელოვანი იყო, მნიშვნელოვანი გარანტიები გაჩნდა ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა თვალსაზრისით და ეს ყველაზე საინტერესო ნაწილი ალბათ ჩვენ დღევანდელი საუბრის. კონსტიტუცია მაგალითად გაუქმა სიკვდილით დასჯა. სრულად. ეს ეხებოდა არა მარტო ჩვეულებრივ მდგომარეობაში სიკვდილით დასჯის გაუქმებას, არამედ საგანგებო და საომარი მდგომარეობის პირობებშიც კი ძალული იყო სიკვდილით დასჯის გამოყენება. მაშინ, როდესაც ბევრ ქვეყანას შესაძლოა, ესე ვთქვათ, ესეთი იდეა ნაწილობრივ განეხორციელებინა უკვე, საუბარია რომ საკანონმდებლო დონეზე ზოგიერთ ქვეყანას უკვე გაუქმებული ქონდა სიკვდილით დასჯა, მაგრამ კონსტიტუციურ დონეზე ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვიყავით სოფლიაში, ვინც ეს გავაკეთეთ, ხოლო ძალიან ბევრ ქვეყანაში, როგორც ისიც ნაჩვენებ დემოკრატიულ ქვეყანაში, სიკვდილით დასჯა როგორც სასჯელი დღემდე მოქმედებს. ეს კონსტიტუცია იყო მოწინავე იმითაც, რომ აღიარებდა ადამიანის წმენისა და სიტყვის თავისუფლებას, აღიარებდა და ადგენდა ძალიან მკაცრ სტანდარტებს, ესე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის ადამიანის ფიზიკური თავისუფლების უფლებაში ჩარევის კუთხით, ხო? აი, როდესაც საუბარია ადამიანის დაკავებაზე, ის ადამიანის დაკავების დროს სარგებლობს ეგეთ წოდებული საბიას კორპუს აქტით დადგენილი გარანტიებით, რაც ვთქვათ, დაკავშირებულია თავად ამ აქტის მიღება მეჩვენე საუკუნის 70-იან წლებთან და ინგლისთან, თუმცა ასეთივე გარანტიები გაჩნდა ჩვენს კონსტიტუციაში, რომელიც ძალიან მოკლე ვადებს ადგენდა დაკავებული პირის სასამართლოზე წარდგენის თვალსაზრისით. ჯამში 48 საათიანი ვადა იყო, 24 საათში დაკავებული პირის სასამართლოზე უნდა წარედგინა სამდამკვირვებელს და მომდენო 24 საათში სასამართლოს უნდა მიიღო გადაწყვეტება მისი დაკავების კანონიერების და თავისუფლების შეზღუდვის გაგრძელების შესახებ. ეს ძალიან მაღალი გარანტია იყო იმ პერიოდისთვის, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, დღესაც კი საქართველოს კონსტიტუციაში ამისთვის 72 საათიანი ვადაა ჯამურად მოცემული. კონსტიტუციაში არის ცალკე ნაწილი, რომელიც ერთმობა ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობას და ძალიან ცთარად ბევრი ადამიანი
ამ თავის გაჩენას კონსტიტუციაში მიაწერს თითქოს მენშევიკების, ესე ვთქვათ, განსაკუთრებულად განსხვავებულ დამოკიდებულებას ეკლესიისადმი. ეს ცალსახად, ესე ვთქვათ, არასწორია, რადგანაც ჩვენ თუ კი თვალს გადავავლებთ კონსტიტუციის მიღებამდე რამოდენიმე 10 წლეულს, იქ ნათლად დავინახავთ, რომ არა მარტო სოციალისტები, არამედ ვთქვათ ეკონომიკური თვალსაზრისით მემარჯვენეებიც მხარს უჭერენ რაღაც მსგავსი იდეების განხორციელებას. კერძოდ, საუბარია სახელმწიფოსა და ეკლესიის გამიჯვნაზე, მათ შორის ვთქვათ სასულიერო პირების პოლიტიკაში მონაწილეობის მიზანშეწონილობაზე, შესახებ ჯელობაზე. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ, ვთქვათ, იგივე ილია ჭავჭავაძე ამ თვალსაზრისით, შეგვიძლია გავიხსენოთ ვაჟა-ფშაველა და ვთქვათ მისი წერილი მგდლების ვინაობა, რომელიც სწორედაც რომ მგდელ სოციალისტებს ეძღვნება და ამბობს, რომ თუ კი პოლიტიკაზე სურთ მგდლებს საუბარი გაიხადონ ანაფორები და ისე ისაუბრონ ამაზე, თუ არა და გააგრძელონ ისაქმე, რაც მათ ნაზარეველმა უანდერძათ და შეეშვნენ პოლიტიკაზე საუბარს. და ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ასევე კიდევ ერთი ცნობილი საზოგადო მოღვაწე და პუბლიცისტი, მიხეილ ჯავახიშვილი, რომელიც 1906 წელს აქვეყნებს გაზეთ გლეხში ძალიან საინტერესო წერილს. ამ წერილს სახელად ჰქვია გლეხის წერილი, წერილები, სადაც ის აღნიშნავს აუცილებლობას ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯვნის. ამბობს, რომ არ შეიძლება ეკლესიას აფინანსებდეს სახელმწიფო და არ შეიძლება, რომ სახელმწიფო ვერეოდეს ეკლესიის საქმეში და პირიქით ეკლესიას სახელმწიფო საქმეში. თუ წელი არ წაგიკითხავთ, ყველას გირჩევთ წაიკითხოთ. უბრალოდ ეს იმისთვის მოვიყვანე ეს მაგალითები, რომ ეს არ უნდა დავინახოთ კონსტიტუციაში სეკულარიზმის პრინციპის ჩაწერა, მათ შორის აკრძალვა რომელიმე ეკლესიის დამფუძნებლობის სახელმწიფოს მხრიდან ან რელიგიურ საკითხთა გამო თვითმართველობის ან ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსების გაღების აკრძალვა, როგორც ცალსახად, ესე ვთქვათ, სოციალისტების შურისძიება ეკლესიაზე. ეს ინსტიტუტი, თავად სეკულარიზმის ინსტიტუტი, სეკულარული სახელმწიფოს იდეა კონსტიტუციონალიზმის ნაწილია, ესე ვთქვათ, ხო? თავად კონსტიტუციონალიზმის იდეა სეკულარიზმს თავის თავში გულისხმობს. არ შეიძლება არსებობდეს სახელმწიფო და იყოს ის ერთგული კონსტიტუციური იდეების და ის არ იყოს სეკულარული. ჩვენ უკვე ვახსენეთ, რომ კონსტიტუციის შემუშავების პროცესში ჩართული ადამიანები აქტიურად ეცნობოდნენ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას, იმ ქვეყნების, სადაც უკვე მოქმედებდა დემოკრატიული და რესპუბლიკური მართლობა და სადაც კონსტიტუციები გამოცდილი იყო, თუ როგორ მოქმედებდნენ და როგორ უწყობდნენ ხელს სახელმწიფოს განვითარებას. თავად ამ კომისიაში, როგორც აღნიშნეთ, 15 ადამიანი იყო წარმოდგენილი და მათგან დიდ ნაწილს განათლება, დასავლური განათლება ჰქონდა მიღებული და, ესე ვთქვათ, მათი საქმიანობა არ ეფუძნებოდა მხოლოდ უბრალოდ ტექსტების წაკითხვას. ანუ მათი ცოდნა უფრო ღრმა იყო ამის თქმა მინდა კონსტიტუციონალიზმის საკითხებზე, ვიდრე, ესე ვთქვათ, ზედაპირულად კონსტიტუციის ტექსტის წაკითხვა. და სწორედ ამ ტიპის განათლება მერდგვარი გავლენაც მოახდინა კონსტიტუციის ტექსტზე. ისინი გარკვეულ საუკეთესო მაგალითებს ეძებდნენ სხვადასხვა კონსტიტუციაში და როგორც წეხანაც ვთქვით, გადმოქონდათ პროექტში კონსტიტუციის და მათ შორის ერთ-ერთი ესეთი დებულება, რომელიც თავის დროზე 1921 წლის კონსტიტუციაში ჩაიწერა, მოგვიანებით ამ კონსტიტუციიდან გადმოტანილი იქნა 95 წლის კონსტიტუციაში. 95 წლის 24 აგვისტოს მიღებულ კონსტიტუციაში 39 მუხლის სახით იყო წარმოდგენილი ის დებულება, რომელზეც ახლა ვსაუბრობ და რომელიც დღეს კონსტიტუციის მეოთხე მუხლის, ანუ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის ნაწილს წარმოადგენს და ის დაახლოებით ესეთი შინაარსის არის: სახელმწიფო არ უარყოფს იმ უფლებებსა და თავისუფლებებს, რომლებიც კონსტიტუციაში პირდაპირ არ არის მოხსენებული, მაგრამ გამომდინარეობენ კონსტიტუციის პრინციპებიდან. ესეთი დებულება ხდებოდა 1921 წლის კონსტიტუციის 45 მუხლშიც, რომელიც ზუსტად მსგავშინა არს ადგენდა, ხოლო არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს დებულება 1921 წლის კონსტიტუციაში ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციის მეცხრე შესწორებიდან ყოფილიყო გადმოტანილი და თავად მეცხრე შესწორებაში ამ დებულების ჩაწერას საკუთარი ისტორია აქვს, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, რაც დაკავშირებულია ზოგიერთი ვერსიით ერთგვარ დეპარტებთან, ვთქვათ, თომას ჯეფერსონისა და ალექსანდერ ჰამილტონს შორის, რომლებიდანაც ჯეფერსონი ემხრებოდა თავად ამერიკის კონსტიტუციაში უფლებების ნუსხ
ხის შეტანას, ჩაწერას, ხოლო ამას ეწინააღმდეგებოდა თავისუფალი ჰამილტონი და მოგვიანებით ეს მართლაც ესეც მოხდა 1791 წელს ამერიკის კონსტიტუციას დაემატა პირველი 10 შესწორება, რომდანაც მეცხრეზე ეხლავს საუბრობთ. ანუ ეს იყო ეს თქვათ უფლებათა პირველი კატალოგი და თავად ამ შესწორებების ბიძგი ამერიკელებისთვის იყო საფრანგული რევოლუცია და ადამიანის და მოქალაქის უფლებათა დეკლარაციის მიღება 1789 წელს საფრანგეთში. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ესეთი გადაჯაჭვულია სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება ერთმანეთთან, რაღაც ფრანგების რევოლუციამ და თქვათ დეკლარაციის მიღებამ გავლენა მოახდინა ამერიკის კონსტიტუციაზე, ამერიკის კონსტიტუციის ჩაწერილმადებულებამ გავლენა მოახდინა 1821 კონსტიტუციაზე, 21 კონსტიტუციამ დღეს მოქმედ კონსტიტუციაზე და დღემდე ეს ნორმა ესე თქვათ არის ჩვენი კონსტიტუციის, მოქმედი კონსტიტუციის მნიშვნელოვანი გარანტია. Და დღესაც, როცა ადამიანის უფლებების დაცვაზე ვსაუბრობთ, ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაც მიუთითებს იმაზე, რომ ამდებულებაზე დაყრდნობა და ამდებულების გამოყენება სასამართლოს არაერთხელ მოუწია. როცა ვსაუბრობთ 1921 წლის კონსტიტუციაზე, მოკლედ რომ შევაჯამოთ ადამიანის უფლებათა საკითხი, უნდა ვთქვათ, რომ ცალკე არის გამოყოფილი კონსტიტუციაში სოციალური და ეკონომიკური უფლებების საკითხები. ეს ბუნებრივიც არის და ცხადიც არის, იმიტომ რომ ხელისუფლებაში იმ მომენტში ყავს სოციალ-დემოკრატები და მათ ბუნებრივია აქვთ მიდრეკილება და სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი სოციალური უფლება იყოს კონსტიტუციაში მოცემული. ზოგიერთი უფლება იმ მომენტისთვის და აქედან გადასახედიდანაც კი უტოპიურად კი ჩანს, რადგანაც მათი განხორციელება ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით არც მაშინ და ალბათ არც დღეს შესაძლებელი არ იქნება, მათ შორის ეს არის თქვათ უსახკაროთათვის დახმარების გაცემა, ან ასაცილებლად უზრუნველყოფა და ესე შემდგომ, თუმცა თავად სურვილები, როგორც კეთილის სურვილები, ესე თქვათ, შეგვიძლია დღესაც აღვიქვათ. თუმცა ამდენად სწორი არის და ამდენად სწორი ამ კეთილის სურვილების იმგზით განხორციელება, როგორც კონსტიტუციაში ეწერა, შეიძლება იყოს სადისკუსიო საზოგადოების სხვადასხვა ფენებში. თუმცა დღესაც, როცა ჩვენ სოციალურ უფლებებზე ვსაუბრობთ, ვიცით, რომ სახელმწიფოს აქვს გარკვეული ვალდებულებები, მინიმალური სტანდარტები, რომ ადამიანები იმდონით უზრუნველყოს, რომ მათ სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას საფრთხე არ შეექმნას, თუნდაც სიღარიბის გამო. რაც შეეხება სხვა საკითხებს, რაც კონსტიტუციაში იყო მოცემული და რომელზე საუბარსაც დღეს გვერდი არ უნდა უაროთ, ეს არის მართველობის მოდელი. თავად კონსტიტუცია არ ითვალისწინებდა სახელმწიფოს მეთაურის ინსტიტუტს ცალკე, როგორც ეს თქვათ სხვადასხვა ქვეყნებშია, ზოგან თქვათ ეს იყოს შეიძლება მონარქი შეზღუდულ მონარქიებშიც კი, ან დუალისტურ მონარქიებშიც კი, ან შესაძლებელია ეს იყოს პრეზიდენტი, მათ შორის შეზღუდული კომპეტენციები, თუნდაც როგორც დღეს ყავს, ხო? ანუ ერთგვარი პირი, რომელსაც აკისრია ისეთი მოვალეობების შესრულება, როგორც არის თქვათ ელჩების დანიშნა, სახელმწიფოს წარმომადგენლობა, ან პოლიტიკური კრიზისის პირობებში არბიტრის როლის თამაში ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს შორის. ამაზე ვარი თქვა, აქ არსებობდა განსხვავებული შეხედულებები თავად საკონსტიტუციო კომისიაშიც, როგორც დოკუმენტებიდან ჩანს ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ საბოლოოდ მაინც სოციალ-დემოკრატების, ესე ვთქვათ, ძალისხმევით გადაწყვეტება იქნა მიღებული და აქცენტი მაინც უფრო გაკეთდა, ესე ვთქვათ, კოლექტიურ მართველობაზე, არა ინდივიდუალურად რომელიმე ფიგურის გამოკვეთაზე, რომელიც იქნებოდა ამ ფუნქციით აღჭურვილი, არამედ რაღაც უფრო საერთო ტიპის, კოალიციური ტიპის მართველობაზე, ესე ვთქვათ. ამას აქვს სხვა შორის ესეთი ახსნაც მოეძებნება, რომ ეს უკავშირდებოდა ნუე ჟორდანიას ნაკლებ ქარიზმატულობას, რადგანაც ესეთ ფიგურებს, როგორც პრეზიდენტია, გარკვეული ქარიზმატულობაც უნდა ახასიათებდეს, ხოლო ის ამით ნამდვილად არ იყო აღჭურვილი. საინტერესოა, რომ თავად ძირითად აღმასრულებელ ორგანოს წარმოადგენდა მთავრობა, რომელიც არ იყო კოლეგიური ორგანო, ხო? აი ჩვენ დღეს ვიცით, რომ მთავრობა კოლეგიური ორგანოა, რომელსაც ამტკიცებს საქართველოს პარლამენტი და მასში შემავალი მინისტრები ერთიანი კოლეგიური ორგანოს ნაწილი არიან, მაშინ პარლამენტი დობას უცხადებდა, ესე ვთქვათ, ამტკიცებდა მხოლოდ მთავრობის მეთაურს, დღევანდელი გაგებით პრემიერ-მინისტრს, ხოლო მთავრობის წევრებს მთავრობის მეთაური ნიშნავდა და მათი პასუხისმგებლობაც ინდივიდუალურად დგებოდა. მაშინდელი
კონსტიტუციის, ასე ვთქვათ, ქართველი მამები თვლიდნენ, რომ ამით უკეთესად შეძლებდნენ ეფექტიანად ემუშავა მთავრობას, რადგანაც კოლექტიური პასუხისმგებლობა შესაძლოა პირიქით უარყოფითად ყოფილიყო ასახული მის ეფექტიანობაზე. დღეს შეიძლება ეს მოსაზრება საკამათოდ იყოს ქცეული, თუმცა მაშინდელი შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით ასეთი იყო. საინტერესო დებულება ის იყო, რომ მთავრობის მეთაურის არჩევა ზედიზედ მხოლოდ ორჯერ იყო შესაძლებელი და უფრო მეტიც კონსტიტუციის ერთ-ერთ ვერსიაში, სანამ მიიღებდნენ მას პირველ ვერსიებში, საუბარი იმაზე ყოფილა, რომ ორჯერ ზედიზედაც არ უნდა ყოფილიყო შესაძლებელი, ანუ ერთი ვადით შეიძლება ყოფილიყო არჩეული მთავრობის მეთაური. თავრობის უფლებამოსილებებს როცა შევხედავთ და შევხედავთ სხვა ორგანოებთან მიმართებაში აღმასრულებელი ხელისუფლების კომპეტენციებს, აქ ჩნდება ერთგვარი დაუბალანსებლობის და ხელისუფლების შტოებს შორის უფლებამოსილების არასათანადოდ გადანაწილების განცდა, რაც ჩვენ მანამდეც ვახსენეთ. კერძოდ, თითქოს არ ჩანს რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი პოლიტიკური კრიზისი წარმოიშვება და არსებობს თუ არა შესაძლებლობა რაიმე შემთხვევაში პარლამენტის დათხოვნის, მაგალითად, ან ვინ გააკეთებს ამას. უფრო მეტიც, არ ჩანს კი რა პირდაპირ ჩანს, რომ პარლამენტის დათხოვნა ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლებლად არის მიჩნეული და როცა ჩვენ საკანონმდებლო ორგანოს ნაწილზე გადავალთ ამ საკითხს, ცალკე შევეხებით. აი, რაც შეეხება ისეთ ფუნქციებს, როგორიც იყო თქვა ელჩის დანიშნა, ან სახელმწიფოს მეთაურის ფუნქციებს, ესე უხეშად რომ ვთქვათ, 21 წლის კონსტიტუცია ამას ამძალა უფლებას, ესე ვთქვათ, საქართველოს მთავრობას გადაცემდა. რაც შეეხება საკანონმდებლო ორგანოს, კონსტიტუციის თანახმად 120 წევრისგან შემდგარი პარლამენტი უნდა ყოლოდა, ესე ვთქვათ, საქართველოს. პარლამენტის წევრების არჩევა 3 წლის ვადით ხდებოდა, ხოლო პარლამენტი იყო მუდმივი ორგანო და იმის გამო, რომ პარლამენტის ვადამდე დათხოვნა შეუძლებლად იქნა მიჩნეული, გათვალისწინებულიყო, როდის უნდა მომხდარიყო ახალი პარლამენტის შეკრება. ანუ ეს იყო ყოველი 3 წლის თავზე ნოემბრის დასაწყისში. ამიტომ, ესე ვთქვათ, ესეთ უცნაურ მოდელს ვიღებდით, სადაც პარლამენტს თვით დათხოვნა, ან ესე ვთქვათ, ან თუ კი პოლიტიკური კრიზისი წარმოიშვებოდა, პოლიტიკური კრიზისის განსამუხტავად ვადამდელი არჩევნების ჩატარების შესაძლებლობას კონსტიტუცია უბრალოდ არ ითვალისწინებდა. აღსანიშნავია, რომ კონსტიტუციაში, ესე ვთქვათ, პარლამენტის ძირითად ძალაუფლებას წარმოადგენდა საკანონმდებლო ხელისუფლების განხორციელება, ასევე პარლამენტს ჰქონდა მთავრობის, ასე ვთქვათ, გარკვეული კონტროლის მექანიზმებიც, მათ შორის საუბარი იყო, ვთქვათ, კითხვით მიმართა მთავრობის წევრებისთვის და მათ ვალდებულებაზე, რომ ამ კითხვებზე ეპასუხათ პარლამენტისთვის. საუბარი იყო, რომ პარლამენტში შესაძლებელი იყო საგამოძიებო კომისიის შექმნა, თუმცა მაინც დღევანდელი გადასახადიდან, როცა მთავრობის და პარლამენტის კომპეტენციებზე საუბრობთ, მათ შორის გარკვეული, ასე ვთქვათ, მექანიზმების ნაკლებობა იგრძნობა, რათა ურთიერთკონტროლი და ურთიერთგაწონასწორება განეხორციელებინათ. კონსტიტუციაში ხდება სხვა სახელმწიფო ინსტიტუტების შესახებ საუბარიც, ბუნებრივია, ეს არის სასამართლო ხელისუფლება, საუბარია ნაფიცსაჯულთა როლზე საქმეთა განხილვის პროცესში. საქართველოს 21 წლის კონსტიტუციაში ხდება, ვთქვათ, სახელმწიფოს ფინანსებზე საუბარი და ესე ვთქვათ, ფაქტობრივად ყველა ის ინსტიტუცია, რომელიც დაკავშირებულია სახელმწიფოში ცენტრალური ხელისუფლების განხორციელებასთან მოცემულია, ასევე საუბარია თვითმმართველობაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, მოქმედ კონსტიტუციაშიც კი თვითმმართველობის თავი მოგვიანებით ჩავამატე 98 წლის კონსტიტუციის მიღებაში, როცა ამ თავს მაგალითად ცალკე ადგილს უთმობდა საქართველოს 1921 წლის კონსტიტუცია. როგორც გითხარით, ამ კონსტიტუციის მიღება ფაქტობრივად საბჭოთა ოკუპაციის დაწყების პარალელურად მოხდა. საქართველოს ტერიტორიაზე უკვე შემოჭრილი არის ლორედან წითელი არმია, ქართული შეიარაღებული ძალები, რაზმები წინააღმდეგობას უწევენ ბოლშევიკებს, მაგრამ სამწუხაროდ ეს წინააღმდეგობა ვერ აღმოჩნდა ისეთი ეფექტიანი და ისეთი შედეგის მომტანი, როგორცაც ალბათ ყველა ჩვენგანი დღეს ისურვებდა. ჩვენ ვერ შევძელით მაშინ საქართველოს დამოუკიდებლობის დაცვა და 21 თებერვალს მიღებული კონსტიტუცია ფაქტობრივად თბილისში ვერ დაიბეჭდა. ჩვენს თავრობას, როგორც მოგეხსენება, დროებით გადასვლა დასავლეთ საქართველოში მოუწია, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო დე-ფაქტო აღიარებული ჰქონდა უკვე ბევრ ქვეყანას და დე-იურე, მათ შორის დასავლური ქვეყნების მნიშვნელოვან ნაწილს, ის რომ საქართველო
საქართველოს დამოუკიდებლობას 1920 წლის 7 მაისის შეთანხმებით ფაქტობრივად აღიარებდა რუსეთის სახელმწიფოც, მან ეს თქვა ვარი თქვა, ესე ვთქვა, ამ ტიპის ეს თქვა შეთანხმების აღსრულებაზე და მან ფაქტობრივად მაინც ეს თქვა მიუხედავად ამ შეთანხმებისა და განახორციელა საქართველოს ოკუპაცია. მე ერთი ავტორი, ერთ-ერთი ცნობილი ეს თქვა პასაჟი მინდა გავიხსენო, ერთ-ერთი ცნობილი ევროპელი პოლიტიკოსი ამბობდა, რომ საქართველოსში დაწყებული პროცესი, რომელიც ეფუძნებოდა ახალი ტიპის სახელმწიფოს მშენებლობას, უნდა ყოფილიყო მთავარი შემაკავებელი ფაქტორი ბოლშევიზმისადმი, მათ შორის კავკასიაში, აქ გულისხმობდა იმ დემოკრატიულ გზას, რომელიც არჩეული ჰქონდა ქართულ ხელისუფლებას, და დემოკრატიის უპირობო დაცვა და დემოკრატიის გამყარება საქართველოში უნდა ყოფილიყო თითქოს ბოლშევიკური რუსეთის მთავარი საპირწონე ძალა კავკასიაში. სამწუხაროდ ეს მოლოდინები არ გამართლდა და რუსებმა შეძლეს 25 თებერვალს თბილისის აღება. და საკითხი საერთოდ ესე დადგა, ჩვენ საიდან უნდა დაგვჩენოთ და 1921 წლის კონსტიტუციის ტექსტი. მე აქ მინდა ერთი საინტერესო ადამიანი გავიხსენო, რომლის შესახებ ძალიან ცოტა იცის ქართულმა საზოგადოებამ, და ეს არის ნესტორ ხვინგია, რომელიც ბათუმში ცხოვრობდა და რომელსაც სტამბა ჰქონდა, სადაც სწორედ მაშინ, როცა უკვე თბილისი დაკავებული აქვთ ოკუპანტებს, მან დაბეჭდა საქართველოს კონსტიტუცია და ის შემოუნახა მომავალ თაობებს. როცა ბათუმში მოხვდებით, ყველა შეგიძლიათ მიხვიდეთ კოსტავას ქუჩაზე 13 ნომერში, დღეს უკვე მემორიალური დაფაც არის იქ განთავსებული და სადაც თვანათივ ჩანს, რომ აი აქ დაიბეჭდა სწორედ საქართველოს პირველი 1921 წლის კონსტიტუცია. ჩვენი ძვირფასი მემკვიდრეობა, ჩვენი მტკიცებულება იმისა, რომ ადამიანის უფლებების დაცვა, დემოკრატია და სამართლებრივი სახელმწიფო, როგორც მას დღეს უწოდებთ, ეს ჩვენი ტრადიცია უკვე და არა რაღაც მხოლოდ მომავლის გეგმა, ეს იყო ჩვენი მიზნები და ამ მიზნების მიღწევას დღესაც ვცდილობთ, და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის ჩვენი წინაპრების მიერ გაკეთებული მნიშვნელოვანი გზავნილი. ჩვენ შეგვიძლია ამ გზავნილს გავეცნოთ კიდევ ერთხელ და მისით ცხოვრება გავაგრძელოთ მომავალში, ვიზრუნოთ დემოკრატიულ და სამართლებრივ სახელმწიფო შენებლობაზე, ან შეგვიძლია ვარი ვთქვათ მასზე, როგორც ვარი გვათქმევინა თავის დროზე ბოლშევიკურმა რუსეთმა.